მთიან ყარაბახში 27 სექტემბერს განახლებული შეიარაღებული კონფლიქტი ამ დრომდე მიმდინარეობს. ბოლო სამი კვირის განმავლობაში მხარეებს შორის სამი საერთაშორისო მოლაპარაკება გაიმართა, თუმცა ჯერჯერობით ყველა უშედეგოდ. თუმცა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მიუხედავად არც ბაქო და არც ერევანი დათმობაზე წასვლას არ აპირებენ. ამ ფონზე ყოველდღიურად მატულობს გარდაცვლილთა რაოდენობა ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებში. საგანგაშოა Human Rights Watch-ის მიერ გუშინ გაკეთებული გამოქვეყნებული ანგარიში, სადაც საუბარია რომ მშვიდობიანი მოქალაქეები დასახლებულ პუნქტებში მოხდა კასეტური იარაღის გამოყენება, მოგეხსენებოდ ეს აკრძალულია. ტერორიზმის საფრთხეზე აფრთხილებს მოქალაქეებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ბაქოში. მიმდინარე კონფლიქტს უკვე შეარქვეს მომავლის ომის რეპეტიცია. მიზეზი შეტაკებების დროს თანამედროვე უპილოტო საფრენი აპარატების გამოყენების მასშტაბები და შედეგებია. ყარაბაღის ომმა თავდაცვის სისტემის სპეციალისტებს რეგიონში არსებული სამხედრო ბალანსის კუთხით ახალი ანგარიშ გასაწევი ტენდენციები დაანახა. ეს არის ის რაზეც დღეს აქტიურად უნდა მუშაობდეს საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების საბჭო და განსაკუთრებით თავდაცვის სამინისტრო. თუმცა საეჭოა, რომ საარჩევნო პროცესებში აქტიურად ჩართულ ირაკლი ღარიბაშვილს ამ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი თემისთვის ეცალოს, ან მოცლის შემთხვევაში შესაბამისი ენთუზიაზმი გააჩნდეს. როგორც ჩანს, შიდა პრობლემებისთვის მყარად დახურულ ჩვენ სამთავრობო კაბინეტებში ვერც საქართველოს ყურის ძირში მიმდინარე ყარაბაღის ომის ექო აღწევს. ფორმულა ჟურნალისტი ნიკა საჯაია გვეტყვის და გვანახებს ჩვენი მეზობლების საომარ დაპირისპირებაში ვინ ფლობს უპირატესობას, რის ხარჯზე, როდის და როგორ შეიძლება შეწყდეს საომარი ფაზა და რა უნდა გავითვალისწინოთ თბილისში. თითქმის ერთი თვეა, რაც მთიან ყარაბაღში კონფლიქტი დაიწყო. არაოფიციალური ინფორმაციით შეერაღებულ დაპირისპირებას საერთო ჯამში 5000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა, თუმცა ოფიციალური ბაქო და ერევანი გარდაცვლილთა რაოდენობის შესახებ ამ დრომდე საპირისპირო მონაცემს აქვეყნებს. 27 სექტემბრიდან მოყოლებული ორივე ქვეყანა ცდილობს დამალოს დანაკარგი, რომელიც შეტაკებების შედეგად აქვთ. საერთაშორისო საზოგადოების აქტიურობით მხარეებს შორის სამი ოფიციალური შეხვედრა გაიმართა, ორი მოსკოვში, ერთი კი ვაშინგტონში. გუშინ წინ ვაშინგტონში გამართულ შეხვედრაზე მხარეები მოლაპარაკებების მაკიდასთან ცალ-ცალკე დასწრნენ, რაც დიპლომატიური ენით საუბარს მნიშვნელოვნად ზღუდავს. ტრამპის ტვიტერში გამოხატული ოპტიმიზმის და პომპეუს მასპინძლობის მიუხედავად მოლაპარაკებების დეტალების და შედეგების შესახებ ჯერჯერობით ინფორმაცია არ ვრცელდება. ყარაბაღში კი ინტენსიური შეტაკებები ამ დრომდე მიმდინარეობს. საგანგაშოა აზერბაიჯანში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს გვერდზე გამოქვეყნებული გაფრთხილებაც, სადაც საუბარია ბაქოში პოტენციური ტერორისტული თავდასხმებისა და ამერიკის შეერთებული შტატების უცხო ქვეყნის მოქალაქეების გადაცების საფრთხის შესახებ. Human Rights Watch-ის განცხადებით კი აქვთ მტკიცებულებები, რომ აზერბაიჯანი ყარაბაღის მშვიდობიანი დასახლებების წინააღმდეგ აკრძალულ კასეტურ საბრძოლო მასალას იყენებს. კასეტური საბრძოლო მასალის გამოყენება განსაკუთრებით დასახლებულ რაიონებში მიუთითებს მშვიდობიანი მოქალაქეების უსაფრთხოების მიმართ აღმაშფოთებელ გულგრილობაზე. კასეტური საბრძოლო მასალა არასოდეს არცერთ გარემოებებში უნდა გამოიყენონ განსაკუთრებით ქალაქებში წინასწარ ცნობილი და მიუღებელი ზარალის გამო, რომელსაც მოქალაქეებს აყენებს. პარალელურად რუსული მედია კი ავრცელებს ინფორმაციას, რომ აზერბაიჯანში დაპატიმრებულია ქვეყნის შეერაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი ნაჯმედინ სადიხოვი. როგორც კავკასკი იუზელი წერს, სადიხოვის ღალატის მტკიცებულებები აზერბაიჯანულ მხარეს თურქეთის სპეცსამსახურებმა მიაწოდეს. მათივე ცნობით, სადიხოვმა რუსებს ყარაბაღზე აზერბაიჯანის შეტევის სრული გეგმა გადასცა. ჩვენ დავინახეთ, რუსული ნაწილები, სამხედრო ნაწილები გამოჩნდნენ სომხეთ-აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვარზე, სადაც მათ დროშებიც გაშალეს, იმის ნიშნად, რომ ეს უკვე წითელი ხაზია, რომლის გადაკვეთაც საშიში იქნება აზერბაიჯანული მხარისთვის. კონფლიქტში კრემლის ინტერესი, რომ აშკარაა, ამაზე საექსპერტო წრეებშიც არ დაობენ. რონდელის ფონდის მკვლევარი ზურაბ ბატიაშვილი მიმდინარე კონფლიქტს აქტიურად აკვირდება.
ისთვლის, რომ აზერბაიჯანმა ყარაბაღის კონფლიქტის ისტორიაში ყველაზე დიდ წარმატებას სწორედ ბოლო ერთ თვეში მიაღწია. აზერბაიჯანულმა მხარემ კონტროლი მოიპოვა ყარაბაღის ჩრდილოეთ და აღმოსავლეთ რეგიონების უდიდეს ნაწილზე. ახლა კი ინტენსიური შეტაკებები არაღიარებული ყარაბაღის დედაქალაქის სტეფარაკენტის ალყაში მოქცევაზე მიმდინარეობს. სამხრეთიდან აზერბაიჯანულმა ნაწილებმა დაიკავეს რამდენიმე რაიონული ცენტრი, ეს არის ფიზული, ეს არის ჯებრაილი, ეს არის ზენგილანი და ახლა მიდის ბრძოლები კუბადლის რაიონში, რომელსაც უახლოეს ხანში სავარაუდოდ აზერბაიჯანული მხარე დაიკავებს და მთლიანად გავა სომხეთ-აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვარზე, ისევე როგორც აზერბაიჯანულმა მხარემ მთლიანად დაიკავა ირან-აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვარი. აზერბაიჯანული ნაწილები მიადგნენ ლაჩინის კორიდორს, თუმცა ლაჩინის კორიდორის აღება ადვილი არ იქნება, რადგან ორივე მხარე კარგად იცის მისი ფასი და სომხური მხარისთვის ეს ნიშნავს ფაქტიურად ალყაში მოქცევას სტეპანაკერტის და შუშას, ამიტომ ლაჩინის კორიდორს ბოლომდე დაიცავენ. ყარაბაღის მიმდინარე პროცესმა გამოკვეთა თანამედროვე ომის წარმოების ახალი სტრატეგია დრონების გამოყენებით. ოფიციალურ ბაქოს აქვს ლიცენზია უპილოტო საფრენი აპარატის, დრონების წარმოების, რომელსაც აქტიურად იყენებს მიმდინარე კონფლიქტში. ეს კი მნიშვნელოვნად ამცირებს როგორც ფინანსურ, ასევე ადამიანურ დანაკარგს. არსებობს დრონების რამდენიმე სახეობა. სადაზვერვო დრონი, რომლის დაფიქსირებაც მისი ზომიდან გამომდინარე რადარზე პრაქტიკულად შეუძლებელია, არ გამოსცემს სითბურ ენერგიას. თავდაცვით და მოიერიშე დრონებს კი თავისუფლად შეუძლიათ განახორციელონ საარტილერიო და წერტილოვანი დარტყმები სრული სიზუსტით. კამიკაძე დრონები კი ღილაკზე თითის ერთი დაჭერით ფეთქდება. მას არ აქვს ხმა და მსხვერპლიმის სიახლოვეს ამოქმედებამდე რამდენიმე წამით ადრეგებულობს. მათი მართვა კი რამდენიმე ათასი კილომეტრის ან სულაც სხვა კონტინენტიდან შეიძლება. ყარაბაღის კონფლიქტმა აჩვენა ისიც, რომ დრონები გარდა სახმელეთო დარტყმისა, საავიაციო იერიშის დროსაც უპირატესობით სარგებლობს. მისი გამოყენებით აზერბაიჯანმა უკვე გაანადგურა მოწინააღმდეგის რამდენიმე მოიერიშე თვითმფრინავი. რა თქმა უნდა, ადამიანს დრონი ვერ ჩაანაცვლებს, რაც შეეხება ტერიტორიების კონტროლს, მაგრამ ერთი გვაჩვენა თანამედროვეობა ის, რომ ბევრი ავტომატიანი ადამიანი არ წყვიტავენ, ვერ წყვიტავს ბრძოლის ველს. ავტომატიანი ადამიანი, შეიარაღებული ადამიანი არის ბრძოლის ველისთვის დღესდღეობითაც აუცილებელი, თუმცა მას არ აქვს გადამწყვეტი როლი. ეხლა გადამწყვეტი როლი ყარაბაღის მაგალითზე ვნახეთ, რომ დრონებმა ითამაშეს გადამწყვეტი როლი. ამიტომ, რა თქმა უნდა, ის დრონების განვითარება ჩვენ გვაძლევს მოწინააღმდეგეზე. პირველი არის ის, რომ უწყვეტი ინფორმაცია გვაქვს, სადაზვერვო ინფორმაცია, შემდეგ მოწინააღმდეგის სიღრმეში შეგვიძლია დარტყმები მივაყენოთ, მათ ჩავშალოთ ტექნიკას, არტილერიო დანადგარებს და საშუალებებს, რაც თავისთავად გაძლევს იმის საშუალებას, რომ რაც შეიძლება ნაკლები ცოცხალი ძალა გამოიყენოს და შენი ცოცხალი ძალის დანაკარგი რაც შეიძლება ნაკლები იყოს. ყველანაირ უპირატესობას გაძლევს ბრძოლის ველზე, შეიძლება ხვალდა ზეგეს გარემოება შეიცვალოს და მოდით ესე ვთქვათ, რაღაც ახალი გამოჩნდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით დრონი არის ის იარაღი, რაც შეიძლება ვთქვათ, მომავალი დეკადის იარაღი არის, მომავალ დეკადაში ალბათ მას კონკურენტი არ ყოლა. თანამედროვე მსოფლიოში დრონებს ყველა ძლიერი სახელმწიფო აწარმოებს. არსებობს მოსაზრება, რომ 20 წელიწადში დრონები სრულად მოხდება ავიაციის ჩანაცვლება. ქვეყნები გაერთიანებას აკეთებენ დრონების ერთობლივი წარმოებისთვის, მათ შორის ჩვენს რეგიონშიც. მოიერიშე დრონების წარმოებაზე საერთო პროექტი უკვე დაიწყო თურქეთმა და უკრაინამ, ასევე აზერბაიჯანმა და თურქეთმა. სტრატეგიული ანალიზის ცენტრის ერთ-ერთი დამფუძნებელი ფიქრობს, რომ საქართველო ამ მიმართულებით უნდა გააქტიურდეს და სტრატეგიულ პარტნიორებს მოძებნოს ქვეყანა, რომელთან ერთადაც საერთო პროექტზე იმუშავებს, ან ქვეყანამ გააძლიეროს ალიანსში გაწევრიანების ტემპები, რათა გაძლიერდეს მინიმუმ თავდაცვის უნარიანობა. და დავინახეთ, რომ ეს რუსული ტექნიკა, ბევრი ტანკის, ბევრი საარტილერიო დანადგარის ქონა, თუ ეს არ არის ტექნოლოგიებთან ერთად შერეული ბრძოლის ველზე, ის პრაქტიკულად უსარგებლო გამოდგა. ამიტომ ვამბობთ, რომ ჩვენ ვერ ვიტყვით ახლა დღესდღეობით, რომ ტანკი და საარტილერიო დანადგარები მაგალითად ან რეაქტიული საერთოდ აღარ არის საჭირო და ბრძოლის ველზე აღარ არის მათი ყოფნა აუცილებელი, თუმცაღა ის დავინახეთ, რომ მარტო მათზე დაყნობა
არ შეიძლება და შეიძლება ისე ფატალურად დასრულდეს, როგორც მაგალითად აი სომხეთის ბოლო ერთვის განმავლობაში ხედავთ. ჩვენ პარტნიორებთან ერთად გაერთიანება, მოდით ესე ვთქვათ, შევიდეთ რაღაც პროექტებში თანხით. Да, არის უკვე მაგალითები იმისა, მაგალითად თურქეთი და უკრაინა მუშაობენ უკვე დამტყვერ დრონებზე, ისინი პარტნიორები არიან, აი ამ პარტნიორობაში რომ შევიდეთ, ჩვენ ჩვენი წილი გადავიხადოთ და ამითი ჩვენ მოგვეცემა საშუალება ავითვისოთ ეს ახალი ტექნოლოგიები, არა მარტო ახალი ტექნოლოგიები ის რომ ჩვენ უპილოტოები ყოლება და ამას გამოუშევლებთ ბრძოლის ველზე გამოყენებას, აგრეთვე ჩვენ დავეუფლებით ეს ტექნოლოგიებს, რომ დრონების წინააღმდეგ როგორ შეიძლება ба вибрцолот, იმიტომ რომ მართალია დღეს ჩვენ მოწინააღმდეგეს რუსეთს არა აქვს თანამედროვე დრონები, თუმცა ეს დროის საკითხი არის, დღეს არა ხვალზე იქნება. მაშინ როცა განვითარებული და განვითარებით გზაზე მყოფი ქვეყნები თანამედროვე ტექნიკით ცდილობენ თავიანთი სახელმწიფოს დაცვას, საქართველოს თავდაცვის მინისტრი თავს იმით იმშვიდებს, რომ ძველი რუსული წარმოების Su-25-ის გარემონტება დაიწყეს. როგორც შანს არავის უმსჯელია იმაზე, რომ ქვეყნის სამხრეთ საზღვრიდან 200 კილომეტრში მიმდინარე შეტაკებების დროს პრაქტიკულად გამოუსადეგარი აღმოჩნდა ის, რაც საბჭოთა მემკვიდრეობიდან გვერდო. მაშინ როცა ექსპერტები თანხმდებიან, რომ ისეთი პატარა ქვეყნები როგორც საქართველოა, თავდაცვას მხოლოდ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსში გაწევრიანები დაიცავენ, ქვეყანაში ანტიდასავლური და პროკრემლისტული ჯგუფები იძლიერდებიან. სახელმწიფო ამ ყველაფერს დუმილით პასუხობს და აჩენს განცდას, რომ გამოცხადებული არგაღიზიანების პოლიტიკის მიღმა რეალურად შემგუებლობითი მორჩილება დგას.